როდესაც მოსავალს იღებენ, ხორმლის მოსავალს თქვა. აიღებენ ამ მოსავალს და რაღაც მარცვლები ჩაიყრება ხოლმე მაინც მიწაში. მეორე ის მარცვლები აღმოცენდება და ამოდის მცენარე. აი საბა ამ ამოსულ მცენარეს უწოდებს ნაგერალას. საბა ასე ასე ამბობს, რომ დაუთესავად მოსული. ნაგერალა, ანუ დაუთესავად მოსული. მოდით თუკი აი ეს წიგნი ჩები. ნაცუმ კი მეორეთა ფერხული. იყო მოსავლის აღება. იმიტომ რომ აქვე გამოვიყენე ყველაფერი რაც ვაკეთებ ცხოვრების მანძილზე. ყველა ის უბისტიგნაკის ჩანაწერი, დღიური და ასე შემდეგ. რაც ამაში არ შევიდა და ჩაიყარა მიწაში. შემდეგ გამოვიდა აი ამ ნაგერალების სახით. აი ეს სამი წიგნი მათქვია ნაგერალები. მართალია ერთს ქვია ნაგერალა, მეორეს ქვია ნაგერალა 2 და მესამეს ქვია ნაგერალა 80 და შეიძლება იმას გაუკვირდეს 80 რა, მე 80-ზე დაწერეო, არა. ეს არის მესამე, მაგრამ უბრალოდ უცებ ამთავრებდი ამ წიგს. მაშინ გავხდი 80 წლის და გადავწყვიტე თუ დაგურქვია ნაგერალა 80. ეხლა რას ნიშნავს ჩანაწერები? ეს არის უბისტიგნაკის ჩანაწერები, რომელსაც ადამიანი აკეთებს, მე ყოველ შემთხვევაში ვაკეთებდი და მე ყოველას ურჩევდი რომ გააკეთოს, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო მე წასაკითხად. ჩვენი ცხოვრების მანძილზე. მე ბავშვობაშიც ვაკეთებდი ამ სამწუხაროდ ხეთა ბევრი დაკარგული მოხდა რა. მაგრამ რაღაცა პერიოდიდან რასაც ვაკეთებდი, ის ყველაფერი მაქვს. და უნდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო იყო, როცა ვკითხულობდი. Ну, ჯერ მჭირდებოდა ამ წიგნისათვის და რასაკვირად აქ შევიდა, შევიდა, მაგრამ რაც დარჩა, ისიც ძალიან საინტერესო იყო. რატო? იმიტომ რომ ეს არის უშუალო, ისეთი სპონტანური, იცით? და ძალიან გულწრფელი რეაგირება დანახულზე, განცდილზე და გაგონილზე. აშერა დაინახე, განიცადე, გაიგონე, შენ ამას გულწრფელად წერ ციგნაში. მაგრამ აი ეს გულწრფელი აქ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვაა. დიახ, სწორედ გულწრფელად უნდა ჩაწერო. უნდა ჩაწერო ისე და იმ სიტყვებით, რომლითაც ფიქრობ. ეს რას ნიშნავს, რომ შენ თვით ცენზურა არ უნდა ქონდეს ამ შემთხვევაში. ჯერჯერობით შენ არ უნდა ფიქრობდე იმ წუთას გასაჯაროებას. შენ თუ დაიწყე ფიქრი, რომ ეს უნდა გასაჯაროვდეს, შენ ხელად გაგიჩნდება თვით ცენზურა. და ის უკვე აღარ იქნება ესეთი გულწრფელი. აი ჩანაწერი უნდა იყოს აუცილებლად გულწრფელი. ეხლა აქ შეიძლება სიტყვა უცენზურო იხმარო, მაგრამ რასაკვირველია, უცენზურო აქ არ ნიშნავს ახლა ბილს სიტყვაობას. თუმცა გამოგიტყდებით, რომ შეიძლება ზოგჯერ შეგხვდეთ ბილსი სიტყვაც კი. იმის გამო, რომ ჩანაწერი ძალიან გულწრფელია და ფიქრობდი ისე და ისე დაწერე. თემატური მრავალფეროვნება აქ წარმოუდგენლად ფართო სპექტრის არის. აქ ყველაფერია, აქ არის პოლიტიკა, აქ არის ფილოსოფია, აქ არის რელიგია, აქ არის სიყვარული, აქ არის მაგალითად ჩემთვის მნიშვნელოვანი თემაა თქვა ცხოველებისადმი დამოკიდებულება, აქ არის ბუნება, აქ არის ზოგჯერ სრული სისულელეც კი. აი შენ მოგივიდა სისულელე თავში, მაგრამ შენი სისულელე ყოველთვის განსხვავებულია სხვისი სისულელისგან. ნუ ხა მაგათ მომივიდება თავში რაღაც უცნაური გვარია რა. შენი მეგი გვარი არც არსებობს, მაგრამ თქვა ერთ-ერთ ნანგილაში წერია კლარა ბუნძულეიშვილი დავწერე. დავით აღმაშფოთებელი დავწერე. ან მოვიგოლე რაღაც ახალი გვარები თქვა, ხევსურული გვარი თქვა. ირმა მობილური. ხო შეიძლება იყოს ეს ტიპური რა. ან სვანური ვთქვათ, გელა, აიპედიანი. შეიძლება იყოს ასეც. ესე იგი, აქ ყველაფერი შეიძლება შეხვდეთ. ჟანრობრივადაც ეს პოლიჟანრულია, იმიტომ რომ ჟანს აქ თვით აყალიბებს თვითონ შინაარსი. აი შეიძლება იყოს აფორიზმი უბრალოდ. ნუ მაგათ არის მაგალითად ან მაქსიმა ვთქვათ ასე ტიპისა, რა არის ბედნიერება? როცა არ გეჩქარება. თქვათო, აი ეს წერია მარტო რა. მაგრამ შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული ესეი.
თქვა ახალი პოლიტიკური ესეი, არაერთი. შეიძლება იყოს მინი ნოველა, მოყოლილი რაღაც ამბები. ისე რომ თავისთავად ეს ნაგერალები იმდენად მრავალფეროვანია, რომ ძალიან სახალისო წასაკითხავთ. უთრო არასდროს არ იცი შემდეგი რა არის, შემდეგი შეიძლება იყოს სულ სხვა თემაზე. რასაც შენ აბსოლუტოდ არ მოელი. ნაგერალა 80-ზე გეტყვით, ესე იგი აქ არის არა მარტო უბის სიგნალის ჩანაწერები. აქ მაშინ გადავწყვიტეთ და გამომცემლობასთან ერთად ვიფიქრეთ, რომ შეიძლება და შეგვეტანა სხვა რამე. ის უფრო პოლიჟანრული ყოფილიყო და მე შევიტანე ჩემი ორი მოთხრობა, რომელიც დაწერილი იყო 70-იან წლებში. ერთი პიესა. მართალია, მე მას პიესას არ ვარქმევ, ვარქმევ დრამატურგიულ ექსერსის, რატო? იმიტომ რომ ეს ჩაფიქრებული პიესა არ არის. ეს არ არის პიესა, სადაც მე მაგალითად თქვი რომ იცი, აი ესე განვითარდება, ავაგე სიუჟეტი და ასე შემდეგ. არა. მე უთხარი ჩემ თავს, აი შენ გაქვს მოცემულობა. ყველაზე მოსაწყენი დრო ოჯახში. კვირა, საღამოს, წვიმს და ცოლი და ქმარი შედან სახლში. ცოლი არჩევს ლობიოს. აი როგორ განვითარდება მერე მოვლენები, ეს დაიწყე და წერე. დავჯექი და დავიწყე წერა ამის და აი ესე შეიქმნა ეს ეგზერციცი. ანუ ეს არ არის პიესა, ესეთი არის მოფიქრებული დაწერილი, არამედ აი ესეა დაწერილი. ნუ კიდე რა არის აქ? ერთი მომენტი აქ კიდე არის, ჩემი ერთ-ერთი სიტყვა. ახლა მე ძალიან ბევრი სიტყვა მაქვს წარმოთქმული. გასაგებია, მე ელჩიც ვიყავი, რჩეველი ვიყავი და მაშინაც დავდიოდი საზღვარგარეთ, რა ვიცი, სოფლიო მაქვს მოვლილი თვის ლექციებითაც და სიტყვებითაც. მაგრამ ერთ-ერთი სიტყვა იყო ჩემთვის განსაკუთრებით ღირებული. ჯერ ისეთი მართლა მან რაღაც ისეთი კარგი შთაბეჭდილებაც დატოვა და მე ჩემთვის ღირებული იყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე იყო ჩემთვის. ეს იყო სიტყვა, რომელიც მე წარმოთქვი შექსპირის შესახებ სტრეტფორდ-ონ-ავონში, როდესაც ვიყავი საქართველოს ელჩი ლონდონში. აი ეს სიტყვა აქ არის მოცემული. მართალია, სიტყვა იყო დაწერილი მაშინ ინგლისურად და მე ინგლისურად წარმოთქვი აქ. ჩვენ გვაქვს ისე იგი ქართული ვარიანტი ამ სიტყვისა. და ისიც უნდა ვთქვა, რომ სიტყვა კარგი გამოვიდა, შეიძლება იმიტომ, რომ ცოტა დრო მქონდა მის დასაწერად. ისიც რა, როცა ძალიან ბევრი დრო გაქვს რაღაცის დასაწერად, იწყებ ტვინის ჭყლეტას. და ის არ გამოდის ისეთი როგორც ლაღი, როგორც სიტყვა, რომელსაც დაწერ ერთ დღეში, თქვა, უცბად. აი ესია ეს სიტყვა დაწერილი. და რა ვიცი, საკმაოდ ისეთი წარმატებული იყო, ახლა ჩემი თავის ქებას ვერ დავიწყებ. ისე რომ აი ესეთია ნაგერალა 80-ში. ფიქრობ, რომ ნაგერალები ძალიან სასარგებლო წიგნებია და განსაკუთრებით ალბათ ჩვენი ახალგაზრდებისათვის. ყველა ფაქტობრივად პრობლემა, რომელიც კი წარმოშობილა ბოლო ხანებში და უკვე ბოლო ათწლეულების მანძილზე ისე ჩვენ ცხოვრებაში. და ეს პრობლემები არ არის მარტივი. ესეთი პრობლემებია, რომელიც დღესაც აქტუალურია. და ბევრი მათგანის ირგვლივ დღესაც ქართულ საზოგადოებაში ძალიან სერიოზული ცხარე კამათი მიდის. ისე რომ მე არ ვიცი, ვურჩევდი ჩვენს ახალგაზრდებს, რომ დაგერალებს გაესწრო.